ჩვენ მტკიცებულებები არ გადმოგვეცა მიუხედავად ჩვენი დაჟინებული მოთხოვნისა გადმოგვეცა მხოლოდ ბრალის დადგენილება, თუმცა როდესაც ჩვენ მოვითხოვეთ პრინციპულად მტკიცებულებები გვითხრეს რომ ამჟამად მზად არ აქვთ გადმოსაცემად არის 19 ტომი ამას ყველაფერს სჭირდება შესწავლა და გაანალიზება იმედია გადმოგვცემენ თუმცა მინდა გითხრათ რომ დაქტოვეს მხოლოდ ბრალის დადგენილების ამარა მტკიცებულების გარეშე. საქმის მასალები არ გადმოგვეცა. შეკითხვაზე, ჩვენ შეკითხვაზე გამომძებელმა განაცხადა, რომ იგი არ არის მზად. ჩვენ შევეკითხე, თუ მზად არისო, რატო იყო ასე ნაჩქარევად გადაწყვეტილი, რომ მას წაყენებოდა ბრალი. მაშინ გამომძებელმა განაცხადა, რომ ეს იყო ზემდგომის დავალება და თვითონ ეს საკითხი არ გადაუწყვეტია. ფაქტობრივად გამომძებელმა აღიარა, რომ ეს არის პოლიტიკური დავალება და პოლიტიკური შეკვეთა. ოლეგ მელნიკოვს გამოძიება ედავება უკანონო თავისუფლების აკვეთაში დახმარებაში. მაგრამ აქვე გამოძიება აცხადებს იმას, რომ არ ედავებიან ოფნას შემთხვევის ადგილზე, ანუ აცხადებენ, რომ კი ბატონო ოლეგი არ ყოფილა, მაგრამ ეპიზოდი არის ესეთი, რომ გამოვიდა თუ არა ოლეგ მელნიკოვი რესტორნიდან და აი ამ პირებს, ვინც დამნაშავედ იქნა ცნობილი სასამართლოს მიერ, ანიშნა თუ არა, ვინ უნდა წაეყვანათ. Ну, მასალები ჯერ არ გადმოუციათ, გავეცნობით და ამის შემდეგ უფრო კონკრეტულად შევძლებთ კითხვებს სხვა გასაცემს. ბრალი ძირითადად ეხება სამსახურებრივ მოვალეობებს მეოლეობასთან დაკავშირებით, ვინაიდან ჩხიტუნიძე იცით, ალბათ ინსპექციის იუსტიციის სამინისტროს ინსპექციის უფროსის მოადგილე იყო და წლების განმავლობაში იუსტიციის სამინისტროში მუშაობდა. საკითხი ეხება უშუალოდ გერგლიანის ფაქტთან დაკავშირებით პატიმრების ეგრეთ წოდებული ციხიდან გამოყვანის საქმეში აქტიურ მონაწილეობას.